ერთ დროს შორეულ წარსულში კავკასიაში არსებობდა ერთიანი საქართველოს იმპერია. ქართველებს ამ სიტყვების გაგონებაზე მითები, ლეგენდები და გარკვეულწილად ზღაპრები ახსენდებათ, მაგრამ მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 9 საუკუნის წინ ამიერკავკასიაში, ჩვენს ხარეში, დედაქალაქად ქუთაისში არსებობდა საქართველოს კავკასიური იმპერია. მაგრამ არ მინდა ეხა ეს ყველაფერი გაიგოთ ისე, რომ აი საქართველოს იმპერია ეს იყო მხოლოდ ხმლითა და ნაჯახით მოპოვებული დიდება, რომელიც თავით აღმაშენებელმა ჩამოაყალიბა. არა. იმპერიის მთავარი შემადგენელი კომპონენტები, რომელიც ჩვენმა დიდმა მეფემ დავით მეოთხე აღმაშენებელმა საქართველოში ჩამოაყალიბა, არ იყო მხოლოდ და მხოლოდ ხმლით მოპოვებული 62 დიდი გამარჯვება. არამედ ეს იყო კულტურული, ეთნიკური, ლიტერატურული, ფილოსოფიური და სხვადასხვა ის მიღწევები, რამაც შემდგომში უკვეოდ რა მოგვიანებით ევროპაში დიდებულ რენესანსს დაუდოსაფუძველი. მეგობრებო, სანამ დღეს ჩვენ გადავიდოდით ამ ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბროთ, მანამდე მინდა გთხოვოთ, რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, ასევე გამოუყვეთ ინსტაგრამზე, რადგან მე ახლა მომავალში ვაპირებ საქართველოს ისტორიის კურსის გაკეთებას, დაწყებული თრიალეთისა და შულავერის კულტურიდან საქართველოს უახლეს ისტორიამდე, სადაც იქნება იგივე პირობები, როგორც იყო კრეაციონიზმისა და ბიბლიური ლექციების თემატიკაში, ასე რომ ვისაც გინდათ, რომ შეიტყოთ საქართველოს ისტორიის შესახებ ისეთი ფაქტები, ისეთი განხილვა, ისეთი ანალიზი მისი საგარეო, საშინაო და დინასტიური პოლიტიკის შესახებ, შეგიძლიათ გადმოხვიდეთ ჩემს ინსტაგრამზე, სადაც მე მომდევნო თვის ბოლოდან დავიწყებ უკვე სალექციო კურსს. მეგობრებო, ვისაც გინდათ თბილისთან ახლოს კარგ ფასად, ულამაზეს ბუნებაში და თანამედროვე თბოიზოლაციით აღჭურვილი შესანიშნავი სახლები, გირჩევთ დაუკავშირდეთ ბაზალტ ვილას, რომლის ნომერები აღწერაშია. კომპანიაკ თავაზობთ მისაღებ ფასში და სახლის დასრულებულ კონდიციაში ჩაბარება ძალიან მალე. გაბერილი ფასების მაგიურად დაგხვდებათ შესანიშნავი პირობები და ადამიანური ფასები, რათა თქვენი კომფორტი უმაღლეს დონეზე იყოს დაცული. დამატებით ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე, რომელიც აღწერაშია მითითებული. იფიქრე შენს უკეთეს მომავალზე. ეხლა რა ხდება? ვინ იყო დავით მეოთხე აღმაშენებელი? 16 წლის ბიჭი უკვე სამეფოს მართავს. 20 წლის ამ ურჩი ფეოდალები დაამარცხა და საქართველოს განმტკიცება დაიწყო. 26 წლის ამ თურქებს ხარკი შეუწყვიტა და მიანიშნა, რომ უკვე დამოუკიდებელი მეფე იყო. 27 წლის ასაკში ქვეყნიდან სელჩუკების განდევნა დაიწყო. 29 წლის ამ კახეთ-ჰერეთის საქართველოს შემოუერთა. 30 წლის ასაკში იმდროინდელ მსოფლიოში ქვეყნის ეკონომიკა ყველაზე მზარდი გახადა. 32 წლის ამ სამხედრო რეფორმა დაასრულა და ქართული ჯარი ახალ სტანდარტებზე აიყვანა, რომელსაც არც ერთი ომი წაუღიათ. 33 წლის ამ გელათის აკადემიისა და მონასტრის მშენებლობა დაიწყო. 48 წლის ასაკში დიდგორში მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი და უთანასწორო ბრძოლა მოიგო. მისი სამხედრო მიმართვა კი საუკეთესოთა შორისაა დასახელებული. 49 წლის ასაკში საქართველოს განთავისუფლებული თბილისი ჩააბარა. 51 წლის ასაკში დმანისის სახით უკანასკნელი ქართული ქალაქი განთავისუფლა, ანისის დაბრუნებით კი უკანასკნელი სელჩუკები გაყარა სომხეთიდან. 52 წლის ასაკში დიდებული მეფე გარდაიცვალა. მეგობრებო, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ დიდებულ მეფესემ, თვალწინ მხოლოდ დიდგორისა და ერწუხის უდიდესი გამარჯვებები გვიდგას. ნუ საერთო ჯამში დავით აღმაშენებელმა თავის სიცოცხლეში 16 წლიდან 52 წლამდე მან მოიგო 62 დიდი ბრძოლა. ის ცხოვრებაში არ დამარცხებულა არც ერთ მცირე შეტაკებაშიც კი. ახლა მე როდესაც უშუალოდ ვიკვლევ კონსტანტინე გამსახურდიეს, დავით აღმაშენებლის პერსონას, რომელიც განასახიერებს ქართული ზესახელმწიფოს იდეას და იმ ქართული კულტურული მიღწევების რენესანსის დაბადებას, რომელიც შემდგომ ევროპაში განვითარდა, ეს სწორედ იღებს საქართველოს იმდროინდელი დედაქალაქიდან, ქუთაისიდან. მახლობელ ადგილას დავით აღმაშენებელმა აღაშენა დიდებული გელათის მონასტერი, სადაც თავისი პირველი აკადემია დააარსა. მეგობრებო, იქ მოღვაწეობდნენ ძალიან დიდი ფილოსოფოსები და სწავლულები. არსენ იყალთოელი, იოანე პეტრიწი, გიორგი ჭყონდიდელი და მრავალი სხვა. და არა მარტო გელათი იყო საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის მთავარი ინდუსტრიული ქარხანა, არამედ შემდგომ კახეთში უკვე იყალთოს აკადემია და შემდგომ სამონასტრო კომპლექსი გახდა ქართული ძალისა და სიტყვის ეროვნული, ლიტერატურული, ფილოსოფიური,
კულტურული თუ სხვადასხვა ნეოპლატონიზმის შინაარსის წერილებისა და ამ დიდებული აზროვნების განვითარების მთავარი საყდარი. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რა არის ჩვენი ოცნების საქართველო, მხოლოდ სისხლით მოპოვებული გამარჯვება, რომელიც დავით აღმაშენებელმა არაერთხელ გააკეთა თავის ცხოვრებაში და თავის სიცოცხლეში, არც კი მოუსვენია ამ დიდებულ მეფეს. რას ნიშნავს იყო წარმატებული ქართველი მეფე? ეს მხოლოდ იმაში ხო არ ჩანს, რომ მან უბრალოდ ნიკოპსიდან დარუბანდამდის და მის შემდგომ უკვე, როდესაც დავით აღმაშენებელი გარდაიცვალა საუკუნების შემდგომ, მას შეარქვეს მეფე აფხაზთა, ქართველთა, კახთა, რანთა, შაჰთა და ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა მპყრობელი. აქ არ მაქვს ახლა შარვანზე და შაჰანზე საუბარი, რადგანაც ხო ჩვენ ვიცით მის ისტორიიდან გამომდინარე, მისი შვილები მათ შორის ბიზანტიის სამეფოს კარზეც კი მიათხოვა, რადგან მაშინ სხვანაირი პოლიტიკა არსებობდა. მეგობრებო, დავით აღმაშენებელი ასევე იყო ძალიან განათლებული პერსონა. ის როგორც ქრისტიანულ ღვთისმეტყველებაში, თეოლოგიაში და ბიბლიურ ცხოვრებაში ძალიან კარგად ერკვეოდა, ასევე მთელი სიცხადი ცნობდა და კარგად ერკვეოდა მუსლიმურ წმინდა წიგნებში. ეს იქნებოდა თავჰიდი, ეს იქნებოდა ყურანი თუ მრავალი სხვა. მათ შორის არსებობს ესეთი ცნობილი გადმოცემები, რომელსაც პირადად მე ვსწავლობ და ძალიან მიხარიო, რომ არაბი ისტორიკოსებისგანაც კი მესმის, რომ არსებობს ჩრდილოეთის მეფე, ევროპული ჰერმესიზმის მთავარი დამცველი, მესიის მახვილი, რომელმაც შეძლო და მან შექმნა იმპერია, სადაც ნიკოპსიდან დარუბანდამდის ყველა ტომი, ვინც კი შიგნით არსებობს, ცხოვრობენ აბსოლუტურ თანასწორ უფლებიანად, მაგრამ ქართული ენა არის ბატონი და დომინანტი ამ დიდ კულტურულ ორმტრიალში. მეგობრებო, დავით აღმაშენებლის თბილისში, ხომ, როდესაც აიღო თბილისი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით 300 წელი აქ ამირა მართავდა და ის ბიზანტიური დაუღმართებული პოლიტიკის შედეგად, სადაც ბიზანტიას სადაც არ ეზარებოდა, საქართველოში ლაშქრობდა და სწორედაც ისტორიული ბედი იღბალიდან გამომდინარე ძალიან კარგი რაღაცაც ეწია შემდგომ 1453 წელს, როდესაც კონსტანტინოპოლი დაეცა, რადგანაც ყოველთვის ლაშქრობდნენ აქ, გვაოხრებდნენ ჩვენ იმის მაგივრად, რომ ჩვენთან მეგობრულად და ქრისტიანული კავშირი ყოფილიყვნენ გამტკიცებული. აქედან გამომდინარე, როდესაც თბილისი აიღო დავითმა, გადასახადები არ მოუმატა მუსლიმებს, ებრაელებს, სომხებს, რადგანაც ისოდნენ, რომ კარგი ვაჭრები იყვნენ. დავითი ერკოუდა აბსოლუტურად ყველა ადამიანურ თვისობრიობაში. აღარ მაქვს მე საუბარი აქ რუსობნისის კრება და ეკლესიის განთავისუფლება ისეთი ხალხისგან, რომლებიც საკუთარი ფულადი წარმატებითა და სიმდიდრით პოულობდნენ თანამდებობებს. ნუ აღარ მაქვს იმაზე საუბარი, რომ მან შეაერთა ხო სასულიერო და საეკლესიო ეს ორდენი და კავშირი და ჩამოაყალიბა და გადასავი ის გიორგი ჭყონდიდელს, ხო? გიორგი ჭყონდიდელს მარტო ისე ყოფა წმინდანად შერაცხვისთვის, რომ მან აღზარდა საქართველოს ისტორიაში ერთადერთი იმპერატორი, რომელსაც აღიარებს და სამწუხაროდ მე არ ვიცი საქართველოს ისტორია რატო არ ასწავლის ამას ესე, მაგრამ რეალურად დავითის შექმნილი ნიკოპსიდან დარუბანდამდის არსებული ტერიტორია ეს იყო მინი კავკასიის იმპერია. მთელი კულტურული მემკვიდრეობით, მთელი ინდუსტრიით, მთელი ეკონომიკით, მთელი სავაჭრო ურთიერთობებით, მთელი ამ ლიტერატურული თუ ეროვნული საგანძურით, რომელიც მან შექმნა და განათავის არ შეეძლო, რომ არაეგო გელათის უდიდესი ტაძარი, ხო, განა არ შეეძლო, რომ იყალთოში არ ჩაედო ინვესტიციები, მაგრამ იცოდა, რომ ერის განვითარებისთვის მარტო ის კი არ არის საჭირო, შეხმალი აიღო და ვიღაცას ომი მოუგო, რასაც რიგ შემთხვევაში ძალიან ბევრი ქვეყანა აკეთებდა ისტორიის განმავლობაში. არამედ მთავარია მისი ინტელექტუალური რესურსის მომზადება. რადგან დემეტრე, როდესაც საქართველოს მეფე ხდება მემკვიდრეობით, აი დავიდი ანდერში წერს მაგას. Ну, სიბერიში მას ეყოლა ვახტანგი, რომელსაც ახალი წესით დაუწერა განაჩენი, რომ თუ რამე მოუვიდოდა დემეტრემ პირველს, მაგ შემთხვევაში ვახტანგი ხდებოდა სრულიად საქართველოს მეფე. რადგან ეს ვახტანგში ხედავდა ძალიან დიდ პოტენციალს აღმაშენებელი. მეგობრებო, იმდენი ლეგენდა და მითია ამ ადამიანზე გავრცელებული და ეხა ერწუხის ბრძოლა არ მინდა გავიხსენო საერთოდ, რომ სამი ცხენი მოუკვდა და მეოთხეზე შემოხვდა. და როდესაც ამ დიდებულმა მეფემ ბრძოლა ჩაამთავრა, როდესაც შემოიხსნა სარტყელი, იმდენი სისხლი ჩამოვიდაო, ისტორიკოსი წერს, რომ ეგონათ, რომ მეფე იყო დაჭრილი. სინამდვილეში კი ეს მტრის სისხლი იყო. რადგანაც მაშინდელ სამყაროში, მეგობრებო, ხას უსვამ ახლა ისტორიულ ფაქტებს. ილღაზი საქართველოში ამ უზარმაზარი არმიით მარტო იქიდან გამომდინარე არ შემოდის. როგორც ახლა საქართველოს ისტორიაში დახატული ყავთ თურქები, როგორც ეს თქვათ გაჩაჩანაკებული ბანძი არაფრის მაგნისტის, სინამდვილეში ოსმალები და თურქ-სელჩუკები იყვნენ ძალიან ძლიერები.
ილღაზმა მაქამდე აიღო ავსტრია, იმდენად დიდებული მეფე იყო. უბრალოდ, როდესაც მათ დაგეგმეს სპეცოპერაცია საქართველოში, ქართველების ურჩი გათავხედებული პოლიტიკის შედეგად, ასე თავითმა 16 წლის ასაკიდან დაიწყო და აი 27 წლის ასაკში იყო ქარკახეთი რო საქართველოს შემოუერთა და ხარკი თურქებს შეუწყვიტა, ეს იყო სადამშელო ოპერაცია, როდესაც ის 59 წლის იყო. და სინამდვილეში თურქებს ისე გამოუვიდა ეს ყველაფერი, რომ სადამშელო ოპერაცია კი არა, მათ ისტორიაში ყველაზე დიდი სირცხვილი მიიღეს. ეს იყო ძლევაის საკვირველი, რომელზედაც მე კი არ საუბრობ და ქართველებმა კი არ გამოიგონეს. სომეხი ისტორიკოსები საუბრობენ მაგის შესახებ, რომ ეს იყო აი ხრჭენაი კბილთაი, რაც დამართეს ქართველებმა მათ და ზდიეს საზღვრამდე მტერს და ბოლომდე არ მოეშუნა და დიდძალი ქონება და ნადავლი დარჩათ. ახლა მინდა შევეხო უშუალოდ სამხრეთ საქართველოს, მაშინდელი სამხრეთ საქართველოს საკითხს, როდესაც ერევანში ჩადის და განმანთავისუფლებელ ოპერაციას ატარებს დავით აღმაშენებელი. ბერძენი დედოფალი, რომელიც იყო მისვენებული, რომელიც მართავდა ადრე სასომხეთს, აი რა სიტყვებს ეუნება დავით აღმაშენებელი? ურთხეულ არც მეფობა შენი და დედოფლობა შენი, რადგანაც შენი სკიპტრა მე განმანთავისუფლე იმ მაჰმადიანური მარწუხებისგან, რომელიც ამ მიწაწყალს დაუფლებია. აი რამდენად დიცულოვანი მეფე უნდა იყო, რომ შენ შედიხარ ერევანში, ან თავისუფლებ იქაო, ყრი თავინა ბოლომდე მუსლიმებს, ან თავისუფლებ ამ არაბული ჰეგემონიისგან და დედოფალს გადასცემ სკიპტრას და საფლავზე ეუნები შენ, რომ ნეტარ ხარ, რადგან შენ ხარ შვიდად იძინე. ნუ ეს ძალიან დიდებული ადამიანი უნდა იყო, ძალიან დიდებული ადამიანი. მაგიტომაც შემორჩა. აი გარნიში, როდესაც ილაშქრეთ ხალ აღმაშენებელმა, ძალიან საინტერესო ისტორიული ფაქტია, ერთ-ერთ მუსლიმ იმამსაც კი ედებატებოდა იმაზე, რომ ყურანის საწყისები არის არასწორი და სხვანაირად გავრცელებული. ეს რაზე მეტყველებს, რომ ის ძალიან კარგად ერკვეოდა მეგობრებო ქრისტიანულ ღვთისმეტყველებაში. რადგანაც დავითის სამყაროში შექმნილმა ქრისტიანულმა ცივილიზაციამ ისტორიაში დატოვა პოტენციალი იმისა, რომ ხვალზე ჩვენ შეგვიძლია შევქნათ ისეთი ქვეყანა, რომელიც იქნება მესამე რომის სრული თანასწორი. და სხვა შემთხვევაში თქვენ თუ წარმოგიდგენიათ ჩვენი დღევანდელი საქართველოს გან რაიმე ალტერნატიული, რა ჩვენ ამ ისტორიული მისიისგან გაგვანთავისუფლებს, ძალიან ცდებით. რადგანაც ჩემი და თქვენი ოცნების საქართველო უნდა იყოს დავითის დიდებული საქართველო. მე მესმის, რომ შეიძლება ნიკოპსინდან დარუბანდავდეს ვეღარ ადგეს ფიზიკურად, მაგრამ სულიერი მოყოჩახება და სულიერი შველა არის ყველაზე მთავარი, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოში უნდა გაძლიერდეს ქრისტიანული კულტურა, საქართველოში უნდა გაძლიერდეს ქრისტიანული ფილოსოფია, საქართველოში უნდა გაძლიერდეს ქრისტიანული ფერწერა და ყველა ის მიმართულებები, რაც ჩვენს ეკლესიას, ჩვენ ხალხს აბსოლუტურად მალამოდ დაედება გულზე და ჩვენ შექმნით ისეთ თაობას, რომელიც განთავისუფლებს საუკუნოვანი მონური აზროვნებისგან, რომელიც ჩვენ ჩამოგვიყალიბდა სამწუხაროდ, როდესაც ჩვენ დავკარგეთ დამოუკიდებლობა, როდესაც ჩვენ დავიშალეთ სხვადასხვა სამეფო სამთავროებად, როდესაც გავკომუნისტდით, როდესაც ავტოკეფალია დავკარგეთ, როდესაც ჩვენი ჯარისკაცები ქერჩის კედებში შეეწირნენ და როდესაც ჩვენ ინტელიგენცია გაიჟლიდა საქართველოში. ამიტომ რა არის ჩემი ამოცანა და რა არის ჩემი ოცნების საქართველო? ჩემი ოცნების საქართველოს არის დავითის საქართველო. ეს უნდა იყოს თითოეული თქვენთაგანის მიღწევა, თითოეული თქვენაგანის ოცნება და მიზანი, რაზედაც უნდა ვილტოდეთ. დარაწერია კონსტანტინე გაფსახურდის დავით აღმაშენებლის ბოლო თავში, რომ სიკვდილი იყო ერთადერთი ძალა, რომელსაც ხელეწიფებოდა დიდებული მეფის უკანასკნელ ბრძოლაში დამარცხება. რადგან სიკვდილმაც კი ვერ შეჰკადრა დიდებულ მეფეს მიახლოვებოდა მას, რადგანაც ის საკუთარი დიდებულობით გადაჰყურებდა საქართველოს დიდებულ მომავალს და საქართველოს უნდა გაეგრძელებინა ცხოვრება უდავითოდ. და რაც ეწია მერე, ეხა ვიღაც ვიღაცებს რო გონიათ, რომ თამარ მეფის რაღაცები ჩაბარდა და ეს ოქროს ხანები და ეს იყო დავითის ინერცია, მხოლოდ და მხოლოდ დავითის ინერცია, რადგან ამ დიდებულ მეფეს თავისი არსებობის ისტორიაში და ბოლოსაც კი, როდესაც დაწერა მან გალობა ის სინანულისანი, რომელიც არის შედევრი და რომელიც თავისთავად იმსახურებს ისეთივე დიდი ყურადღების დათმობას, როგორცაც ეს ჩვენი ბიბლიური დავით მეფსალმონე საუბრობს, ხომ? რომ საკუთარ შეცდომებზე, საკუთარ ცდომებზე ტირის მეფე, რომ ამ ბოროტებას ბოროტები დუსავთა და ეს ყველაფერი საქართველოს გამო გააკეთა და თითოეული სისხლი დაღვარა ერთგან მხოლოდ. ის ესევე ძალიან საინტერესო რაღაცებს საუბრობს, რაზეც პლუტარქეს პარალელურ ბიოგრაფიებში აქვს ალექსანდრე მაკედონელის გამახვილებული ყურადღება, აქ ქალის მიმართ აღხორცობაზეა საუბარი. ალექსანდრე რას ამბობდა, იცით?
რომ ეროდესაც ქალთამწვებოდი, მაშინ ვიგებდი, რომ მხოლოდ ვიღავი ადამიანი. აი ესეთივე ციტატები გააჩნდა ამ უდიდეს მეფეს, რადგანაც აღვით რისი შეხსენება მიდა თქვენზე, ხო, რომ ყველანი ადამიანები ვართ. ყველანი აკვნიდან ვიწყებთ გამითარებას, ყველანი პატარები ვიწყებთ ჩვენ ოცნებების შექმნას. და თუ ჩვენ დიდი ამბიციები არ გამოვხატეთ და დიდი სკენარ წავედით, ხო, ჩვენი ხელმოცარული ცხოვრება და არსებული რეალობის შეგუება, ეს იქნება ჩვენი მონური აზროვნების გაგრძელება. აქედან გამომდინარე, გაუმარჯოს ათასწლოვან ქართულ სახელმწიფოს, გაუმარჯოს ქრისტიანულ მართლმადიდებლურ ქვეყანას და მე მჯერა, რომ ეროვნების ხელახლა დაბადება, რომელიც მოხდება ჩვენი შვილებისგან და შვილიშვილებისგან, ამ ქვეყანას დაუბრუნებს იმ დიდებას, რომელიც ჩვენ ძალიან დიდი ხნის წინ დავკარგეთ. ხოლო მე მექნება ძალიან დიდი პატივი, თუ ეს ყველაფერი ჩემი დროდან დაიწყება. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, დროებით.